დაადებს თუ არა ვეტოს საკაშვილის საკონსტიტუციო ცვლილებებს მმართველ პარტიას პასუხი უკვე აქვს. ხელისუფლება ულტიმატუმის ენაზე საუბარს არ მიიღებს. ბიძინა ივანიშვილის გუშინდელი წერილი დღეს საყოველთაო განხილვის საგანი გახდა. არასაპარლამენტო ოპოზიცია ქართულ ოცნებას ტაქტიკას უწუნებს. ანალიტიკოსების ნაწილი კი აცხადებს, რომ ივანიშვილმა თავისი პოზიციით არამხოლოდ მორალური, არამედ პოლიტიკური უპირატესობაც მოიპოვა. რამდენად დროული იყო ივანიშვილის განცხადება და რას აპირებს ხელისუფლება მახლა შეკადოა მუშაობდა თემაზე? გამოვიყენებს თუ არა ეს ამ საშუალებას და იქნება თუ არა ეს საარჩევნო სიაში და პირადად მიიღებს თუ არა მონაწილეობას არჩევნებში, ეს არის უკვე მისი გადასაწყვეტი, მისი პოლიტიკური, ვთქვათ, ტაქტიკის და სტრატეგიის გადასაწყვეტი, რაც ახლა ჩემი განჯის თემა ნამდვილად ვერ იქნება. ეს მისი გადაწყვეტილებებია და მან უნდა განმარტოს. საშუალება არის, ბურთიდან მოედანი აქ არის. თავისუფლად შეუძლია ნებისმიერ საარჩევნო პროცესში ჩაერთოს. შეფასებას იმის შესახებ, რომ 22 მაისს დამტკიცებული საკონსტიტუციო ცვლილებებით საპარლამენტო უმრავლესობამ ბიძინა ივანიშვილს პოლიტიკურად ლეგიტიმურ როლში თამაშის საშუალება მისცა, ეთანხმებიან ქრისტიან დემოკრატები. ამდაგვარი განცხადებისათვის მზად თუ იყო ამ შემთხვევაში ბატონ ბიძინა, შეიძლებოდა ამის გაკეთება ერთი თვის წინაც, როდესაც მას ნატურალიზაციის გზით უთხრეს ვარი და ჩვენ თვით რომ არ სწორად უთხრეს ვარი და არ უნდა ეთქვა თუ არი, მაგრამ უთხრა ზაკაშვილმა ვარი. და შესაბამისად მაშინ უნდა მიემართა ბიძინა ივანიშვილს, თვის აპირებდა ზოგადად ორმაგ მოქალაქეობაზე მიმართვას. თუ საპარლამენტო ოპოზიცია ივანიშვილს ახირებაში ადანაშაულებს, არასაპარლამენტო ოპოზიცია მას დაგვიანებაში ამხელს და პოლიტიკურ ტაქტიკას უწუნებს. განცხადება იყო სწორი, ერთადერთი ფიქრობ ცოტა დაგვიანებული, თავი უფრო ადრე რომ გაკეთებულიყო იქნებ აღარ ყოფილიყო ესე ვთქვათ ის რეალობა, რომ პარლამენტმა უკვე მიიღო აბსოლუტურად აბსურდული კანონი. პირველი დღიდან ჩვენ დაუპირისპირდით ქრისტიან დემოკრატების ინიციატივას და ვთქვით, რომ არ შეიძლება ჩვენთვის მიუღებელია და ვემიჯნებით კონსტიტუციის ჭრას დაკერვას ერთი კაცის ინტერესების შესაბამისად. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ პრეზიდენტმა სააკაშვილმა დამტკიცებულ საკონსტიტუციო ცვლილებებს ხელი მოაწერა? დღევანდელი რეჟიმის პირობებში ეს უალტერნატივოდ ასეა, რომ ბიძინა ივანიშვილი საარჩევნო სიაში არ არის. თუმცა ის არის კოალიციის ლიდერი და სწორედ ეს განცხადება გააკეთა პირველი დღიდან, დაფუძნების დღიდან კოალიციამ, რომ ქართული ოცნების გამარჯვების პირობებში ბიძინა ივანიშვილი გახდება ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. მას არასოდეს არ უთქვამს, რომ ის იქნებოდა საქართველოს პარლამენტის წევრი. ბიძინა ივანიშვილის მიერ გაკეთებული განცხადება უმრავლესობამ გავრცელებისთანავე ულტიმატუმად შეაფასა. დღეს კი საპარლამენტო უმცირესობამ ქართული ოცნების ლიდერის გზავნილები კოალიციის მხარდამჭერთა 27 მაისისთვის დაგეგმილ შეკრებას და პოლიტიკური ტემპერატურის აწევის მცდელობას დაუკავშირა.